ახოს დაურეკეთ ამ წარწერით ბიძინა ივანიშვილის დიდი პორტრეტი ბორბლებზე. ქალაქის ცენტრალურ უბნებში გამოჩნდა, რა რეაქციები მოჰყვა ხალხში გირჩი მეტი თავისუფლების ამ პერფორმანსს, ემოციები ჩანს ვიდეო რგოლში, რომელიც პარტიამ თავად გაავრცელა სოციალურ ქსელებში. ვნახოთ ფრაგმენტი ვიდეოდან, მალე კი ამ აქციის შინარზე ცოტნე კობერიძე უფრო მეც მოგვიყვება. მეტი თავისუფლების საკრებულოს წევრი ცოტნე კობერიძეა ჩვენთან ერთად სტუდიაში და მას ვკითხავთ, ვინ არის ვახო? ვახო მეგრელიშვილი რო არ იგულისხმება, მიხვდით. მოკლედ, რა იდეა და რა შინაარსი ქონდა ამ აქციას ცოტნე? მოგესალმებით, მადლობა რომ მოხვედით. მადლობა მოწვევისთვის. Ну, თავარი პრობლემა რა ჩვენ გვაქვს, რომ ყავს პირველი პირი, რომელიც საერთოდ არ ჩანს. ჩვენს ქვეყანას ყოლი არამოდენიმე, ესეთი პირველი პირი, თავარი მართველი, რომელიც ასეთი ისე მაინც აქ იყო რაღაცად ხელს მოკიდებდი. ზუსტად გამსახურდია, რომელიც ნუ სახალხო ლიდერი იყო და აქციებით და მოკლედ ესე ხალხური ამბით მოვიდა. შევარანაძე, რომელიც მიტინგებზე ჩადიოდა ხოლმე მათ შორის და იქაც ადამიანს ენახებოდა და არ ქონდა ამის პრობლემა, სააკაშ რომელიც ხან ველოსიპედით დადიოდა, ხან რაღაც აქვე იყო. და ყავს ახლა ბიზნესმენი, რომელიც შეიძლება რავი ამაზონში ამაზონის წეში იყოს, შეიძლება ბრაზილიაში, შეიძლება სადარის კაცი ვერ გაიგებს სადარის. მართავს კაცი ქვეყანას, რომელიც ფიზიკურად არავის არ ენახება, არანაირად არ ცხოვრობს იმ ცხოვრებით, რაც ცხოვრობითაც ის მოქალაქეები, რომელსაც ის მართავს, არ კი გვენახება. ამიტომ ეს ჩვენთვის არის განსხვავებული ტიპის კიდე პრობლემა ყველაფერთან ერთად. რახან დიდი ხანია არ გამოჩენილა ბიძინა ივანიშვილი და ხალხს ანახებენ ღარიბაშვილს და იმ ემოციებს, რასაც ღარიბაშვილი იწვევს მათ მიერ დასაქვებულ ადამიანებში, ჩვენ რაღაცად ქალაქში ერთხელ მაინც გადავწყვეტთ, რომ გამოვაჩინოთ ბიძინა ივანიშვილი და ხალხის რეაქცია უბრალოდ გადაგვიღო, რაღაცა ზესუნზირა ვიდეო იყო ხასიათისთვის და მეორე მხრივ აი ამ მესეჯის გასავრცელებლად, რომ აი სინამდვილეში არ დაგვაუწყდეს, ვინ გმართავს, რაც არ უნდა დაიმალოს, ყოველას თავში მაინც ხომ არის ის აზრი, ხო ყველა ხო ხვდებით, რომ სინამდვილეში ბიძინა მართავს ყველაფერს. აი ამ იდეის გაჟღერება გვინდოდა. რაც შეეხება ბატონ ვახტანგს და ვახოს, ყოველთვის როცა პოლიციელები რაღაც მათთვის გაურკვევლს უყურებენ ხოლმე და არ იციან რა რეაქცია ქონდეთ, გადარეკვა გადმორეკვებს იწყებენ. და როცა ბიძინა ივანიშვილის ფოტო იყო, მაგ მივხვდი, ესე მარტივად ვერ გადაწყვეტებოდა, ნეტარა ხალხი არიან, იმას ხომ მაინც იტყოდი, იქნება ხოცი ვარ და გამომზეურე ჩემი ბიძინა ივანიშვილის პიარ აქცია იყო. ამიტომ ეს გადარეკვა გადმორეკვა ვიცით, რომ ბოლოს ცოტა ვახოსთან მაინც უნდა გადაწყვეტილიყო, მინიმუმ იქ დაბალ რგოლის პოლიციაში არ გადაწყვეტებოდა. ამიტომ პირდაპირ რო არ დაძაბულიყვე თან არ მოსულიყვნენ, თუ დაინტერესებოდნენ დაერეკათ ვახოსთვის, მისთვის მოეკითხათ რა ხდებოდა. დაურეკეს ალბათ ვახოსს, ინციდენტების გარეშე ჩაიარა ხო, როგორც ის გადაღებები, არაფერი ის არ მოყოლია. ცოტნე თქვენ ახსენეთ ირაკლი ღარიბაშვილის შეხვედრა ხალხთან, ხო? ჩვენ ნახეთ ეს ხალხი ვინ იყო, ეს ყველაფერი არის დადგმული, ადამიანები მადლობას უხდიან წინასწარ დასწავლული ფრაზებით პრემიერ-მინისტრს. ასეთ სურათს გავიხსენებდი 2012 წლიდან, როცა ხელისუფლება მართლაც აი წინასაარჩევნო პერიოდში ასე ცდილობდა შეფუთა თითქოს საკუთარი სიახლოვე ხალხთან. რაღაცნაირად დეჟავიუს ეფექტი აქვს. რა იყო ეს და როგორ ელოდებით ახლა საარჩევნო პროცესებს? ძალადობის ფონზე კიდევ რა სტრატეგიას მიმართავს ქართული ოცნება? ხო, ნუ ესე პიარ კამპანია და ხარც იცი უკვე ამაზე, ვინ ჭამს ვის, ვინ არის აღზნებული, ვის მოწონს ეს ამბები, მგონია რომ უკვე გაიცვით ესეთი თემები. რა მე ნახე ერთხელ ბათუმში იყო, მაშინ ბიზნესმენი რო დაუძახე და თვითონ სიტუაცია რო გითხრათ, უამრავი პოლიციელი იყო გარს მოყვებოდა და ხო, ახლა სურომ დიდად არ გადარეულიყავი, არ გონია ვინმე სხვა ნეგატიურად ამოიღო, როცა ხედა რომ მთელი ჯარი მოყვება პრემიერ-მინისტრს. ამიტომ ის გაზი პრემიერ-მინისტრი კი არა, აგერ ოპოზიციონერი პოლიტიკოსიც რო გაივლი ხომ, ახლა ყველა რაღაცა ცდილობს, ახლა ტელევიზორში ხედა ცნობილი ადამიანი ხარ, პოზიტივი გამოხატოს და თან თუ შენ მიერ არის დასაქმებული ეს ადამიანი საჯარო სექტორში, მთელი პიარ კამპანია გაქამაზია, ხადა ეს პრობლემა
არ იქნება, მაგრამ ერთი უნდა გვესმოდეს ეს რაღაცები დიდად არჭრის. ერთადერთი რის გამო შეიძლება მოიგონ ის არის თუ აქეთ ხარეს ალტერნატივა ვერ შეესთავაზო მნიშვნელოვანი, აქეთ გამომდარი ამან ვერ გიშოლოს, თორე სხვა მხრივ ხა ღარიბაშვილი რა როგორ გაიპრანჭება ეს უკვე რა ბიუჯეტ გავლილი. ამ ალტერნატივებთან დაკავშირებით თქვენი გუნდის ხედვა, გეგმები როგორია და დაიწყეთ თუ არა კონსულტაციები სხვა პარტიებთან, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის მუდმივად რომ ისეთი პარტიები როგორიც თუნდაც მე გირჩი მეტი თავისუფლება ასე ვთქვათ სასურველია გაერთიანდნენ სხვებთან, რომ უფრო მეტად აჩვენონ ძალა. მთელი ამ ამბის კომიკურობა ის არის, რომ დაახლოებით ერთი წელი ვლაპარაკობდით გაერთიანებაზე, ამაზე ვლაპარაკა, რომ ერთიანი ძალით ბიძიან დაგვემარცხებინა და მაშინ ძალიან არმაცერად და დაცინვით საუბრობდა ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც ახლა დაიწყო ამ საკითხზე საუბარი. არამხოლოდ ლელოც არის ერთ-ერთი ნაციონალური მოძრაობის გარდა გარკვეული ჯგუფი. ჯამშაბა თავის შინაარსის იყო, რომ ყველას უნდა რომ არჩევნები არჩევნებამდე უფრო ადრე დაიწყოს ეს ამბები, ვიდრე ეხლა და ერთი წელი იყოს, ამიტომ ყველა ერიდება და ყველას დაპირება, რომ არა, ვისთან იქნები, ან ისე ვიქნებით, ან ისე ვიქნებით, ყველაფერი არის ფუჭის საუბარი. ჯერ ამ მომენტში პოლიტიკოსები არ დაიჯერებიან, მოკლედ ესე გეტყოდით, ამიტომ ამაჭირა მეტი დრო უნდა მოითელოს ეს ამბები, ვინც არ უნდა დაგვპირდეს, რომ კაფიო ფორმულა იცის, ან როგორ იქნება, ჯერ ესეთი რამე არ არსებობს. სავარაუდოდ ყველა პარტია მაინც გააკეთებს საკუთარ მოკვლევას, კვლევებს ჩაატარებს, რა პარტიას ერთად დაჯგუფება იქნება პრაგმატულად გამართლებული. თავი არის ის რა მიზანი გამოძრავებს, თუ მიზანი არსებობს, რომ პროდასხული ხმები არ დაიკარგოს და ბარიერის შემთხვევაში ეს ხმები არ წაიღოს არადასალურმა პარტიამ, ქართულ მოცნებამ, პროდასხული ხმები, ეს პასუხისგებლობა ყველა პროდასხულ პარტიას მოყვება, რომელიც სამწუხაროდ 3-3%-ით არის, ზოგი 4-ით, ზოგი 2-ით, მაგრამ ასეა თუ ისეა, სულ პროპორციულ არჩევნებში ყველა პროცენტი არის გადამწყვეტი და ასეთ გადამწყვეტ არჩევნებში შენი თუნდაც 2% და 3%-ით გადაიბაროს ბიძინა ივანიშვილმა ბარიერის გამო, ეს არის ცალკე ტიპის პასუხისგებლობა. და ამას ემართებაში ცხადი პასუხები არც იყოს. დღესაც ახლა უყურებთ თავსხარ მოვიტყვებთ, აშკარად ვატყობთ, რომ ის სამეული რა სამეულიც არსებობდა დაშლილია. ყოველ შემთხვევაში ხა გიორგი ვაშაძე ნაცვლ მოძრაობაში გადადის და ისუ რომ ხა სიცრუე რო იყოს ხა ერთი კვირის განმავლობაში რომ არ არსებობს მისგან ცხადი კომენტარი და ამაზე კომენტირება თქვა მის ყოფილ პარტნიორებს გვიწევს, ეს ხო თალკეტების პრობლემაა, არ ვიცი თამაშობ როგორ უნდა გავაგრძელო, რაც ერთი კვირა ვიცი რომ ხედავ ნაცმოძრაობის ლიდერები აკეთებენ უკვე განცხადებას, რომ შეიძლება პრემიერის კანდიდატი არ იყოს, მაგრამ მათთან იქნება. აქედა გამომდინარე რომ ხედავთ, რომ ეს ნაცმოძრაობაში გადაჯგუფდება და სხვა სუბიექტები შეიძლება იქ ვნახოთ. გირჩმა და მათ შორის დროა მას შემდეგ რაც პრაიმერსი ჩატარდა ნაცმოძრაობაში და ჩვენ დავინახოთ რომ შიგნით ეს პარტია იყო გასაერთიანებელი და არამე ის თუ ვინ უნდა გავერთიანდეთ მათთან, მაშინ ახეთ ცხადი განცხადება გავაკეთეთ, რომ ჩვენ თავს ვერ ხედავთ ნაცმოძრაობასთან ერთად როგორც არჩევნო სუბიექტი. იმისი კეთე ხა ჩვენ თანამშრომლოთ პროდასული პარტიები ისედაც იცის ხალხმა, ყველამ იცის, აქციებზე ხალხი ერთმანეთს ცნობთ, ვინებიც დავდივართ, სამოქალაქო სექტორიანად, პოლიტიკოსები და ჟურნალისტებიანად. ამათ ისედაც არ გვაქვს არავის ერთმანეთთან რაღაც სასწაული წინაღობები. უბრალოდ აქ არის თავარი კითხვა, რა სამორჩეულო საწუხებს, რა ფორმაციით გადიხარ არჩევნებს. დარჩა ერთი წელი, ერთადერთი რაც კაბიოთ უნდა თქვა, რომ თუ რაიმე ტიპის გაერთიანებაში გირჩი იქნება, ეს იქნება რაღაცნაირად მესამე მნიშვნელოვანი ცენტრი, რომელიც ამ ორ დიდ სუბიექტისგან იქნება განცალკევებული და პოლარიზაციისკენ მიმართული ნაბიჯი. ლელოს იდეისკენ ასე. Ну, эс идея უნდა იყოს თავისთავად ამ იდეას უნდა მოვიდეს ლელოც გირჩით და სხვა პროდასლოვური პარტიების. თუ ეს ესე იყო ვიღაც პარტიებთან, ვიღაც კონკრეტული პარტიების ის გადასალახად ერთმანეთთან შეჯგუფთან, ეს ჩემთვის პრობლემა არის. თუ ამ იდეას ესე დავინახოთ, რომ არსებობენ მაგრამ არ მარტო პოლიტიკოსები, არამედ პასუხისგებლიანი ხალხი, რომელიც გადაწყვეტენ, რომ 8-7 მარტის აქციაზე რა ხალხიც იყვნენ, აი ამ იდეის წარმომადგენლები უნდა ყოველ შემთხვევაში ეცადონ, რომ ამის პოლიტიკური განხმარებლები იყვნენ. ამის პრეტენზია, თქვა მე მაგ როგორც გიჩვენ, რა სხვა პარტიებსაც აქვს, მაგრამ ცალ-ცალკე გვიჭირს ეს ელექტორატი რაღაცა მოხაზოთ. ამიტომ თუ დავანახეთ ამ ხალხს, რომ არსებობს სერიოზული ალტერნატივა, რომელიც ამ მეტად მეპიქსელიანი მრავალფეროვანი ხალხის წარმომადგენელი შეიძლება იყოს, რომელსაც მოფესრდა ის ცხა ხდება გაურკვევლობა. აი ამისთვის აი ამ იდეას რომ კი თამამად თუ ვიტყვი რა ჩვენ აი ამ ხალხს შანსი გვაქვს რომ წარმოადგენდეთ, ესეთი კონტურები თუ მოხაზეთ, მაშინ მე მზადვარ ვითანამშრომლო მათ შორის ლელოც და სხვა ის პროდასულ პარტები, ვინც არიან. აქ ციფერ ხაზები არ გამაჩნდა. ცოტნე როგორც აღწერეთ ახლა სტრატეგია აღმაშენებლის ბოლო პერიოდის პოზიციონირება, ეს ნიშნავს რომ ისინი უკვე თქვენი ყოფილი პარტნიორები არიან, ეს სამეული ფაქტობრივად დაშლილად შეიძლება მივიჩნიოთ. ჩვენ გუშინ პატამანჯგალაძემ თამუნაჩიხლაძის კომენტარში თქვა რომ
გარკვეულ საკითხებზე პარტნიორობა გრძელდება, მაგრამ აი ფაქტობრივად მანაც დაადასტურა, რომ ეს სამეული როგორც წარმოგვედგინა ასე, ასეთი ფორმით აღარ იქნება ასეთი დაავადება დამრჩებელი. აქ არის ორი პრობლემა. ერთი, რომელიც ნაწილით მათ შორის მეც ვარ და ჩემი პარტიაც, როცა კაფედ ვერ გავაგებინეთ ხალხს, რას ნიშნავდა ეს სამეული და დღეს მათ შორის ჟურნალისტებს როგორ გეკითხებიან, ვერ ხვდებიან ახლა აქ თქვენ მიერ პოტენციურად ერთი სუბიექტი დაიშალა, თუ რა ტიპის პარტიობა აღარ იქნება, რაც გაგრძელდება, იმიტომ რომ ახლა დასავლურ თემებზე არ ამგონია ნაკლებად თანაშოვდეთ, მათ შორის მე და თქვენ, როცა ერთ ეგიო იდეა გვაქვს და რა ვიცი, საჩუღარდო ქუჩაში ერთად გავართ და რა ვიცი, ერთად ვიტანთ ბევრ რამეს. ამ აქედან გამომდინარე, რა ფორმალური სახე ჰქონდა, მაინც მეტ ნაკლებად თქვენს სამეულს. ალბათ ეს ყოველ შემთხვევაში უკვე აღარ ექნება ეს ფორმალური ხასიათი. ხანდი ან რავი ხა გიორგი ვაშაძესთან ერთად რაღაცა დაპირებების გაცემა, რაღაც რესურს მობილიზება, ნიშნავს, რომ შენ ნაცნობ მოძრაობას ერთად აკეთებ ამას. მაშინ მინიმუმ დაგეთა მართლა შეთავ. გიორგი ვაშაძე ხო სამეულში ერთად იყავით? ანუ მთელი ეს პერიოდი როცა ამბობთ რომ მისგან კომენტარი არ მოგისმენიათ, პირადად თქვენს გუნდს ეთერებს მიიღმა უბრალოდ პერსონალურად მასთან საუბარი არ გიცდიათ? რა ხდება რომ გაგეთ? ზურას როგორც იცი უსაუბრია? მე არ მისაუბრია, იმიტომ რომ მე ისედაც ვიცოდი ეს ამბავი მოდიოდა ჩვენამდე, ახლა დიდი ბაბლი არ ვარ პოლიტიკოსები ჟურნალისტებით და ხა ეს ამბავი არსებობდა. ამას რომ მოდი პარტიაში რომ ჩემი აზრით ეს მოხდება, ეს მოხდება, ეს მოხდება და რაღაც დიდათა არ მიჯერებდნენ, ახლა უფრო ის როგორ უყურებდი რომ უფ აი მესია მუნდა ხო ვიცოდი რომ მოხდებოდა და კარგია რომ ახლავე ეს ამბავი გადაწყდა, იმიტომ რომ როცა თანამშრომლობის პარალელურად ხმები მოდის რომ შენ სხვა ტიპის გეგმესაც ალაგებ, ჩემთვის როგორც პარტიორისთვის ხადია არასამდროობის მომენტი ჩდება, ცხადია და მეორე მხრივ საერთო პასუხისგებლობის საღება გაჭირდება. ხო მე როგორ ავიღო შენ თეთრ პასუხისგებლობა, როცა შემაშ ჩემ პარალელურად რაღაცები ხდებოდეს, მე ადამიანებს თუ შენ თერთად ვესაუბრები, პასუხს მაინც ერთიანად გთხოვს. კი სხვადასხვა პარტიები ვიყავით, მაგრამ მგონია რომ ესეთი საუბრები მაინც უნდა ყოფილიყო უფრო მეტად გულსფელად, უფრო მეტად ღიად, რაღაც მესამე პირებისგან არ უნდა მოსულიყო და ჭორაობის დონეზე არ ყოფილიყო. რა ჭორაობის დონეზე ეს ამბავს სულ არსებობდა ბოლოთვეებისგან და განმარტებები ვერ მიიღეთ. Ну, განმარტებები რა ეხა განასასწაული რაღაც ის გააკეთა ხა. არც ისეთი დიდხნის პარტნიორობა არ ქონია, რომ რაღაცა სასწაულს უღალატეთ და რაღაცა მეორე მხრივ გიორგი ვაშაძე არის ამბიციური პოლიტიკოსია, ამას ნამდვილად ვერ დაუკარგავთ მისი ამბიციებისთვის, რაც უფრო მეტი საშუალება და პოტენციალი ექნება, ჩემი აზრით ეს მისთვის მეტად უფრო მისაღები იქნებოდა. ნაციონალური მოძრაობა არის დიდი პარტია, მე მგონია რომ მას ნაციონალური მოძრაობა და პირდაპირ უფრო მეტი კვეთა გააჩნია ღირებულებით და იდეოლოგიური თქვა, ვიდრე გირჩთან. გირჩი მაინც უფრო და კლასიკური ლიბერალია, კონკრეტული იდეოლოგია გვაქვს. ნაციონალური მოძრაობა არის პროტესტული პარტია, თვითონ ბარამიძე ამას არიან ქრისტიან დემოკრატები, რაღაც რაღაც ესე და ჩემი აზრით ვაშაძე ესთეტიკურადაც და ღირებულებითაც უფრო მეტად ახლოს ამ დიდ პარტიასთან არის. აქედან გამომდინარე, სამეული ფაქტობრივად აღარ არსებობს, თქვენი პარტნიორობა სრულდება. ყოველშემთხვევაში თუ დასრულებული უკვე არ არის. ძალიან მოკლედ, ლელოსთან კონსულტაციები მიმდინარე აქტიურ რეჟიმშია? არ არის მიმდინარე აქტიურ რეჟიმში. ველოში მყავს უარო მეგობრები, რომლებთანაც ერთად ხომ პოლიტიკაზე საუბრობ და მათ შორის აზრს უცვლით ხომ ასეთ საკითხებზე. მოთელილია იმ დონემდე, რომ მათ ჩვენი საჯარო პოზიცია იციან, ჩვენც ვითით მათი საჯარო პოზიცია, რომ ზოგადად მესამეც თუ რამე ალტერნატივა ცხადი ძლიერი არსებს, პრობლემა არ გვაქვს, ოღონდ თავარია ამაზე იყოს ნამუშევარი. ჩვენ ნახოთ რომ ესე საჯაროდ გამოსვლები და წინასწარ აი ხაღასასწაული მოხდება და რო აღარ ხდება, უფრო მეტად ვაზარალეთ ამ იდეას, ამიტომ სანამ საკმარისად არ იქნება მოთელილი ეს საკითხი, არ იქნება ნაბიჯები გადადგმული, ამაზე საჯარო საუბარი არ მგონია სწორი და რომც ვისაუბრებ, ვერაფერს განსაკუთრებულს ახლა ვერ გეტყვით. ახლა საფულია ყველა პარტია კიდევ ერთხელ გამეორდე, არ არის კაც მარტოლელოზე საუბარი, ყველა ბევრი სხვა პარტია მაინც ელოდება შემოდგომას იმდინარე რომ პოლიტიკურ ამბებს, როცა ქვეყნის კანდიდატობა ხდება, ამას შეიძლება აკრიოს ძალიან პოლიტიკური ამბები. შეიძლება ქუჩაში იყოს უცად გასასვლელი და შენ არ ხდები ზოგადად. დაბიბები რიცხვი შემოდგომა შეიძლება ამ კანდიდატის სტატუსი წდება და ამიტომ ეს ბავრამის შეცვლის ბევრი პარტია მე რეკლამებს ჩაატარებს, საკუთარ იმას გადახედავს რესურსებს ასე ასე და მე ჩვენ საუბრად ვიდეო მართერთად კლუბებიც ძალიან მნიშვნელოვან როლს ითამაშებს. ძალიან დიდი მადლობა, ბევრი საინტერესო ახალი დეტალი გაგვიზიარა ცოტნე კობერიძე, მადლობა ცოტნე. ნახოთ როგორ განვითარდება პროცესები. ცოტნე კობერიძე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.